Shromis Kodekshi, Shesatani, Tsvilebebi gaaprotestes Kutaishi, Parlamentis shenobastan gaertianebuli propkavshirebis tsarmomadgelebma. Aksis monatsilebi im tsvilebebs etsinaumdagebian, romelta mikhevit ghamis saatebshi samushao saatebis 40-dan 48 saatamde gazrda igegmeba. Propkavshirebis tsarmomadgelebi Shromis Kodeksis pirvandeli natsilis datobebas moitkhoven, romelis parlamentma pirveli mosmenit miigo. Პირველი მოსმენის მიღებული კოდექსი რაც დამტკიცდა და ეს არის ის ვარიანტი რომელიც კარგია ძველ კოდექსთან შედარებით და დასაქმებულს აძლევს იმის საშუალებას რომ მუშაობა და დაერგონ თავის დამუშავებას ხსნის განაზღაურებას შევიკრიბეთ იმისთვის რომ ავაპროტესტოთ ის უძრავს შრომის კოდექსის მიღება რომელიც მიღებაც სად ცდილობენ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება რომელსაც ცდილობს დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება მოვიხსენოთ და ვითხოვთ იმ შრომის კოდექსის მიღება რომელიც იყო შეჯერებული და განხილული პირველი მოსმენი და იყო მიღებული.